0-0 ჩამორჩენა წინააღმდეგ შემთხვევაში თესეუ გახდება პირველი ნახევარფინალისტი. დღევანდელ შეხვედრას აუძღვევით მესუმხანა არჯევანიძე და გიორგი ჯაფარიძე. ბენსონი თევაძე ეთამაშება სწორედ მას. ბენსონი დაიძრა და ჩაატარა. აიღო თესეუსთან ერთად მაკოლი, ფევაძე, ტურძილაძე, რა ვიცი, დატკბით. მივადევნოთ თვალი ამ შეტევას. რამ რაით? აბა ფევაძე ჩააგდო. მაზიაშვილი. მაზიაშვილი. თავადვე დაასრულებს და აი ეს უკვე ლუკა გაფრინდაშვილი. ჩააგდო. ხუთი წამი და მაზიაშვილი სამქულიანი ჩააგდო. და ბრენეგანსაც არ აქვს. კარგი სტარტი და კიდევ ერთი სამქულიანი 22. მოხსნა გაცილებული ბურთი ჰარდრიქტი. მაკოლი. ჩასვა მიქელაძეს, ბენსონი არ ვარდება. ვერც დაჯარიმდა მიქელაძე, სწრაფი შეტევა თესეუსი და აი ფევაძე. მიქელაძე პერიმეტრზე. გაფრინდაშვილი სამქულიანი ესვა ჩააგდო. გაფორმებას გაფრთხილებასაც მიიღებენ თესეუელები და რა კარგი კომბინაცია და 40 ბენსონი ეთამაშება ჰარდრიქტს. კარგი იყო ჰარდრიქტი და ტურძილა როშიძე თესეუს. აბა მაზიაშვილი და ფევაძე სამქულიანი ზუსტია. შორი სამქულიანი ჰარდრიქტის ეს აბა მეოთხედი თუ იქნება გადამწყვეტი ცინცაძე. ფონი. კარგი იყო კაკუშაძე ზუსტია. ობა ბურთი თესეუ. ტურძილაძე და ზუსტია. გიორგი შეტევაში. არ ჩავარდა ესროლა, სწორედ მაზიაშვილი და აღარც უტევენ როგორც ჩანს. დასრულდა ჩვენი მატჩი, დასრულდა თესეუს გამარჯვებით, თესეუ გავიდა ნახევარფინალში, ზედიზედ მეორე.